მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკანდი. გამარჯობა, მოგესალმებათ გოგოების კლუბი. დღეს ფიქრობდი და ძალიან მედარდება ჩრდილო კორეელი ხალხი. იმიტომ კი არა, რომ ჩრდილოეთ კორეაში დიქტატორი მართველი ყავთ. იმიტომ კი არა, რომ მანამდე ამ დიქტატორი მართველის мама და მანამდე კი ბაბუა მართავდა ჩრდილოეთ კორეას. იმიტომ კი არ მედარდება ჩრდილო კორეელი ხალხი, რომ გაჭირვებაში ცხოვრობენ და განვითარების დაბალი დონეა. არა მეგობრებო, ჩრდილო კორეაში არ არსებობს ინტერნეტი. არ არსებობს სოციალური ქსელები და არ არსებობს YouTube. შესაბამისად, მათ არ შეუძლიათ ნახონ ჩვენი პროექტი გოგოების კლუბი. რაღაც აუცილებლად მოსაფიქრებელია. როგორ მივაწვდინო თხმა ჩრდილო კორეის მოსახლეობას, მაგრამ სანამ რამეს მოვიფიქრებ, მოდი დავიწყოთ. სანამ სახალისო სიტუაციებს შემოგთავაზებთ, მანამდე შეგახსენებთ, რომ გოგოების კლუბის სპონსორია ლიდერკარდი. ლიდერკარდი, დაიბრუნე 10% ქეშბექი ნებისმიერი გადახდისას. გოგოების კლუბის პარტნიორია მზესუმზირა ატმარტინა. ახალი მოსავალი, ახალი გემო, ახალი ტექნოლოგიები. თუ თქვენ არ ხართ ჩვენი საბსკრაიბერი, გამოიწერეთ YouTube არხი შაბათშოუ ჯგუფი და დაელოდეთ სახალისო ვიდეოებს და საინტერესო სიახლეებს. რა კარგია, როცა ნებისმიერ თემასთან დაკავშირებით არსებობს გადამზადების კურსი. შეგიძლია გაიღრმავო ცოდნა, აიმაღლო კვალიფიკაცია და მიიღო სასარგებლო გამოცდილება. მით უმეტეს, როცა ხარ გამოუცდელი დედა, აუცილებლად დაგჭირდება რჩევები გამოცდილი ადამიანისგან, სტაჟიანი დედისგან. მოდი ვნახოთ სიტუაცია. დედების გადამზადების სკოლა. აი გოგოებო, რო ვაკვირდები, აი ჩვენი თაობა ისეთი დასტრესილია ზოგადად. იმდენად აღარ ვიცით აი ბავშვთან სწორი მიდგომები და ისე მიხარია, რომ ეს ცენტრი შეიქმნა. ეს ცენტრი დარწმუნებული ვარ, გვასწავლის თუ როგორ უნდა აღვზარდოთ ბავშვები სწორად. კი, და ძალიან კარგი ვქენით, რომ მოვედით, არა? კი, და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს რეპეტიტორი იქნება ძალიან კომპეტენტური და ბევრ რამეს გვასწავლის. აი სწორი მიდგომები და რაც ყველაზე მეტად გჭირდება. გჭირდება. სალამი გოგოებო. გამარჯობა. როგორ ხართ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? მადლობა, მეც კარგად. განწყობა? გადასარევა. შენიერი. ძალიან კარგი. ну моклет мართლა დაგეხმარებით გეტყვით ამას პირველ რიგში თუ გამომტყვებით. ну აუცილებლად თავარია თქვენი გვერდში დგომა, ხო? კი ბატონო. ეხლა რა მინდა? მინდა რომ დაიმახსოვროთ პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ თქვენი შვილები უნდა ატაროთ ხელისგულზე. ნახე, ყველანაირი გარემო უნდა შეუქმნათ იმისთვის, რომ ბავშვი იყოს ბედნიერი. მაგრამ თუ ბავშვმა გაგაბრაზათ, ცოტა უნდა მოუჭიროთ. ნახეთ, არ შეიძლება ბავშვის ესე მიშვება. გაგაბრაზათ, მოუჭირეთ. თუ არ დაგემორჩილათ, კიდე უფრო მოუჭირეთ. კიდე თავისი უნდა რო გაიტანოს, ის 1 გრამი ტვირი აიღე და კედელზე მიასხლებინე. ვაიმე, რა ხარ თქვა? არა, არა, მაგის მერე დამიჯერეთ, რომ ის თავისას ვეღარ გაიტანს. კარგით, რას ამბობთ რა? არა, ეს აპრობირებული მეთოდია თაკოგენოცვალე და ვიცით ჩვენ, ამიტომ მოდი რასაც გეუბნებით, ან ჩაიწერეთ, ან დავიმახსოვროთ, ხო? რახან მოხვედით მენდობით, ხო? ამიტომ გამომყევით ბოლომდე. კარგით. მაგალითად მეორე საკითხია, მაგალითად თქვენმა შვილმა გატეხა ჭიქა. აი ამ დროს რა საკეთებს დედა? მე გავცემ ამაზე პასუხს. პირად ადამიანს ხავ თახში გავუშვებ ბავშვს და ნამსხვრევებს ავკრებ. აი მას გავჭირდი დავალა. ოჩა, ოჩა, აი ნახე რა. თვითონ ახლა სწორი მიდგომა. არავითარ შემთხვევაში თქვენ არაფერს არ გაწმეთ, არანაირ ნამსხვრევს. ნახე, ერთხელ გატეხა? ის ერთხელ რომ გატეხავს და შე რომ იმას მოასუფთავებ, ის მეორესაც გატეხავს. ამიტომ აიღე და მიანარცხე კედელზე, ისე რომ არც უნდა დაბიჭო. თვითონ ბავშვი, თვითონ ბავშვი, კი ბატონო, ნახეთ, შეიძლება ცხური და სისხლი წასწდეს, მაგრამ ამიტომ ჩემოკარგებო, ძაღლი კოჭლობით არ მოკვდება, ამიტომ ცოტა მსუბუქად რა, გავატაროთ ეს თემა. მეც გამიგია, რომ ძაღლი საერთოდ კოჭლობით არ კვდება და ვეთანხმები. აუ, ბაზარი არა. კი, კი. კი ბატონო, ანუ მეთანხმები. მებით ამ საკითხს. კი, რაღაში კი. კარგით, ეხლა მესამე ვარიანტი, ნახეთ. მაგალითად თქვენი შვილი ეზოშია ჩასული.
და ქვევიდან გეძახეთ, რომ ბედა ხუთეთრიანი ჩამომიგეთ. რას ვაკეთებთ ამ დროს? რა ვიცი, რა უნდა გავაკეთოთ, რომ გადავაგდოთ ალბათ ხუთეთრიანი ან ჩავიდეთ და ჩვენ ამოვიყვანოთ ბავშვი. ნახეთ, გადავაგდოთ ხუთეთეთრი არავითარ შემთხვევაში. გადავაგდოთ ხუთეთრი, მაგრამ ბავშვი ისევ გაჩერებულია ეზოში და არ ამოდის. თქვენ ამ დროს ყვირით, ამოდით სახლში. რას ვაკეთებთ კიდევ უდოდეთ ხუთეთრიანს? ალბათ. არანაირად შემოკარგებო. ნახე, მანდ უკვე შეცდომას უშვებთ. უნდა ჩახვიდეთ ეზოში, მეორედ გაგამეორებინათ, ჩადიხართ ეზოში, ბაკეებში უნდა მოკიდოთ ხელი და უნდა ამოათრიოთ სახლში, ისე რომ მან მეორედ აღარ დაგიწახოთ. და ერთი შევა იქნება, როცა თმაში აჭრით სალონში, მოდის ბაკების ადგილი ბავშვებს დაუტოვოთ, რომ უფრო კარგია ამოსათრევად. ვაიმე, მე გამომადგება ეს ახალი მეთოდიკა, იმიტომ რომ დავიტანჯე ხალხო ამ პრობლემით, დავიტანჯე. კარგი, რა რას ამბობ ხალ? ეს ხო ბავშვები ჩვენზე მეტ სტრესს განიცდიან ამ დროს. და ჩვენზე მეტად დასტრესილები იქნებიან, არ მეთანხმები? დიო. მე არ გაგიგიათ, რომ ის ურჩევნია მამუსა, რომ შვილი ჯობდეს დედასაო? აი, ეგ მე გამიგია, კი. გაგიგიათ ხო? თქვენ არ გაგიგიათ. ბუნდო, კარგით. მოკლედ მეგობრებო, კურს თუ წარმატებით დახურავთ, ჩვენ გვაქვს ასევე გადმოგეცემათ სერტიფიკატები და სპეციალური დამხმარე საშუალებები. ნუ თუ რა საშუალებები იქნება, ამას გაგაცნობთ. თუ დაბალი ქულებით დახურეთ კურსი, გადმოგეცემათ ძალიან კარგი ბუზის საკლავი. თუ საშუალო ქულებით, მაშინ უკვე გექნებათ საბერტყი ჯოხი და უმაღლესი ქულებით თუ დაამთავრეთ, თქვენ გადმოგეცემათ ბეისბოლის ბიტა, ძალიან მყარი და ისეთი გამოგვაგებას ბიტა. თა ბატონო თათია, ძალიან დიდი მადლობა. ხმ რასაც ვუსმენ, მე მგონი ყველაფერი გამოგვადგება და ძალიან საჭირო რაღაცას აკეთებთ თქვენ ჩვენთვის და ნუ აი ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დასაფასებელია ნამდვილად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, საკმაოდ დიდი შრომა მაქვს ჩატებული და განათლება ყველაფერში. გამარჯობა. გამარჯობა. თათია უბრეხელიძე რომელია? თათია უბრეხელიძე, მე გახმართ, გისმენთ, რა ხდება? ქალბატონო თათია, თქვენ დაკავებული ხართ ძალადობაში და ადამიანების დამცირებაში, გედებათ ბრალი და უნდა დაგაპატიმროთ დღეს. ვისე უბრალოდ ვაქ? მე მელაპარაკე. თათია უბრეხელიძე, ხომ თქვენ გზანდები? კი. თქვენ ზიარა საჩივარი შემოსული? რას ამბობ? რას რო? არა, როგორ გიკოდრე? ხელი, ბიჭო. რანა? საჩივარია შემოსული თათია უბრეხელიძე, ძალადობს ლანძავს თანამშრომლებს და ვინ შემოიტანა, ბიჭო, სადაც რეექს მეუბნები. არა, შეიძლება ძალადობს. ვიზებ ძალადობ, კაცო, ამ მოწმია 4 ადამიანი ვაქ პირიქით, მე როგორ გეკეთება? ნორმალურად უნდა დაგაკავოთ. ვის აკავე, ბიჭო? მე ჩემი მოვალეო გქონდა შევასრულო, ეს არის ჩემი დავალება, თქვენ გედებათ ბრალი ძალადობაში. ხელი, ხელი, ბიჭო, ხელი, ბიჭო, შენ ცოტა ფაილი. შენ აიმუნო, შენ ვიგონი. ხელი გამი, შენ. არა, თქვენ რო ძალადობთ. ქალბატონების წინაშე ახლა არ მიდა. ხელი. გადი, ქალო. ახლა ვფიქრობ, გამოვაცხადო თუ არა შემდეგი სიტუაცია, რადგან დღეს ღამით არის მთვარის მესამე ციკლის დასრულება, რომელიც ემთხვევა სასწორის თანავარსკვლავედის გადასვლა ვერძის სახლში, რომელიც თავის მხრივ კირჩხიბის ზონის დასასრულის დასაწყისია, რომელსაც პლანეტა მერკური მფარველობს და ამ დროს ბევრი საუბარი არ არის სასურველი. ამიტომ მოკლედ გამოვაცხადებ. სიტუაცია ჰოროსკოპზე ძალიან დამოკიდებული, გოგო. რა ხდება, გოგო? რა მოვიდა? მოდირა, დამიჯექირა. ხო, ტელეფონში. გიო სადა არის? არა, გიო კარგად არის. მერე? ანუ თუ გიო კარგად არის, რა ხდება? კაი, ეხა გეხოწები, ნუ მანერვიულო. არაფერი, მეც კარგად ვარ, სანერვიულო არ არის, არაფერი, უბრალოდ ჩემი პირადი ჰოროსკოპი შევადგინე. ხო. და გაირკვა, რომ მე ხო კირჩხიბი ვარ. ხო. გიო ტყუპებია. ხო, მერე? ანუ კირჩხიბი და ტყუპები ვერ ეწყობიან თათი ერთმანეთს. ანუ ბედნიერები ფიზიკურად ვერ ვიქნებით ერთად. ანუ მაინც დავშორდებით და მაინც დაინგრევა ჩვენი ურთიერთობა, ამიტომ გადავწყვიტე რომ დავშორდეთ მე და გიო. ბაში, ბაში სულელია, გოგო. არა, არ ვხადაობ თათი. ანუ საწაიკითხე, ეგ სიტყვა-სიტყვით მამიხსენი და წამიკითხე ერთი რაღაცა. შეხედე რა წერია. ზუსტად სიტყვა-სიტყვით ეს წერია. კირჩხიბ გოგოს თუ ყავს ქმრად, ტყუპი ქმარი, აუცილებლად უნდა დაშორდნენ, თორემ მე ცუდი ენერგეტიკა წამოვა კოსმოსიდან. აი, მზის სისტემაში რამდენი პლანეტაა მითხარი მაშინ? რავი ეხა მე ეგრე? ანუ ეგ თუ არის, აბა ის საიდან იცი, გოგო? გოგო, აქ წერია პირადი ჰოროსკოპი შევადგინე მეთქი. უარღადავ, შეხედე ები წერია თან რა. აი, რა გეხვეწები რა. აა, და ისი წერია რომ ლომებს ვერ ეწყობითო. გოგო, რა ლომებს? ლომი ვარ მე დაო და ხომ ეწყობი და რას ისულელებს ლაპარაკობ? შენ რა გავგიჟდები მართლა? ხო და შენ და ჩემი ყოფილი ქმარი, ანუ შენ და ტყუპები ეწყობით კარგად ერთმანეთს და ცადეთ რამე რა. ცია, ერთი წუთი ხა მაგარი გარეკელი გაქვს, ხო წადი რა, ან წყალი დალი, ან რაღაცნაირი. არა, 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 წყალი წყლის დალევა არ შეიძლება, იმიტომ რომ ცუდი დღე მექნება თუ წყლით დავიწყებ დილას.
Anu, şemi zara mı çoğun davliyo? A çoğun uxteba, şen horoskops? Xo, çoğun uxteba. Ay, çoğun davliyo, gud moeşük, txau da gag... Tavi da nar moeyik de gogo, zaha sakvareli biçi, ya gada o. A vara, tati, rağa gavak eto, xa piyadi, horoskopi meunem bara unda daşorde, ara perisistuleli arari, gogo. Zodiyako, uxtebi, zodiyako. Սիսուլել, հակ այարա արի սիսուլել, եկ խոյաց այմ բիրա, այս խոտաշ որիս էխա մե, այս լուրջի շիլակ իրու արմ կոնես կակ էթե բուլիտ, այս զետար ու արմ էցված, իծ իրա մողթեմ ոտա, չեմ մի դետամթիլ դամի Այկ տխով, ծիակ, ու գեխոյց էմից աշալ է, դա բլոք էր աղացա ուք էնի մագասրա, այկ տխով, աղաց այկ տխով, առա գադացխոտ իլիարա, մորջա մե գիոս ունը դավշորդերո գործքի մովա, Եգրև է ունավ ուտխարով չէն շորդեմիտ հերցմայից։ Այյ առ ուտխրայք, խոտա, սատամ դես իկրեմիտ, հիկամ դեմ այն սիխավիտ կարգատ էխլ Գիո, մոգլետ մետա շեն նո դավշորդ է թերցմանեց, իմի տամրամը չու են էրցատ բետներ էբի վերվիքնեբիտ, վեր շեվեց խոբիտ հերցմանեց, հատ տրոգավա ուպրոմ էտ իսաներ ու լոգոքրեմը, դա մոգլետ մայինց դավշորդ էբի թերցմանեց, դա Միզեզ իրա էր, ատոմ շորդեմի։ Հատո գեցին է, բակ էր գեղադավ է բիտանում։ Հո, անուս, որի կիտխոտ ասոցի է, միզեզի։ Հատոմ շորդեմի։ Այ՞, խետավ։ Իչխեց խոբ են դամիջեր, այ՞։ Ներգատրում է ներգիրուծ ամ, դրոմ է ձեզ սարի գակետև ուլ եք սայիտի։ Սամից լիստին։ Դատից էլի է էրթատվար, դա Սամից լիստին գակետև ուլ մարաղացամ, ռատո իծիս ր Վերենց խոբիտով աման միտխրա։ Անու, էրդնայրի սոպտ խետվոլովա գուակ, էրդնայրի մուսիկայի մոգծոս, էրդնայրի տանսասմելի ստիլի գուակ, էրդնայրի պիլմեմի մոգծոս, դար աշի վերու էց խոբիտ միտխարի։ Ուրագավակ Ավ միտխրա խող մարա, գեծ գինե բարով իտխրա։ Ար մեծ գինե բա, մագաց չխող շեն արամբով սայիտի ամբով սրավով։ Հող անու, այդ խոբիո իմ ասո, անու, շեն ամդեն վինց մխավդարո դավշորդի մաղալի շագուրեմ արիմ ծորային թոալեպա Անու իչ իատ իդա պուլի սեպսի առաջվա։ Արա, առապես ուաշի ար, ուբրալ դույթոն իրատ մահորոսկոպ մարո, իմ աստանց ադի որա, թորը պուլի դա, իկսպյատ իդա, իսենի առապես ուաշի արարիկի որա։ Եխ հանս իզովիսի։ Հաս։ Ձավալ մա� Բայմ է, էգր է, առմիտքի �
შეგახსენებთ, რომ გოგოების კლუბის სპონსორია ლიდერკარდი. ლიდერკარდი დაიბრუნდა 10% ქეშბექი ნებისმიერი გადახდისას. გოგოების კლუბის პარტნიორია მზესუმზირა ატმარტინა. ახალი მოსავალი, ახალი გემო, ახალი ტექნოლოგიები. ასევე შეგახსენებთ, რომ გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი შაბათის შოუ ჯგუფი და დაელოდეთ ახალისო ვიდეოებს და საინტერესო სიახლეებს. სკოლის პერიოდში ალბათ ყველას გვახსოვს მასწავლებლის მიერ ნათქვამი შაბლონური ფრაზა. როცა ვეუბნებოდით ხოლმე, მასწავლებელო საშინაო დავალების რვეული სახლში დამრჩა. პასუხი იყო ხშირ შემთხვევაში ერთი და იგივე. თავი რატო არ დაგრჩა, თავი? ხო და მინდა მიუმართო ბიჭს ჩვენი მომდევნო სიტუაციიდან. თავი რატო არ დაგრჩა, თავი, ახალგაზრდა. გაძძან უცასაკაულობა. ხო რა. კი. ძალიან კარგი ადგილია. შეხოთაშორის აქ იმიტომ მოგიყვანე რომ მხოლოდ მნიშვნელოვან ადამიანები დამყავს აქ. აუ მადლობა. ძალიან მომწონს. მოდი აბა მენიოს გადავხედე. მედი, მედი. მოიცა ერთ წუთს საფულეს სად მოქნა. ფაიმ რა ძვირიანი რაღაცეებია. ესე იგი მართლა კარგი ადგილია. რა და ხარ ის ხინი რაღაცეები იყიდება. აი მედი შენ შეუკვეთე მე დაურეკავ რა. ხო, კაი, მედი. გელოდებ, მალე მოდი. ხოგიო. აუ ბიჭო, გეხვეწები საფულე სახლში დამრჩა და მიდი გაიარე ჩემთან და წამომიგრე რა. აი იქ ვარ მე რომ მიყვარს. არ ხარ სახლში? კაი, მაშინ ჩამირიცხე და მე გადმოგირიცხო. ინტერნეტიც არ გაქვს. კაი. ყავა ხوار შეუკვეთოთ? არა, არა, რა ყავა? რა? არა, არ შეიძლება ყავა ჯანმრთელობისთვის, კოფეინი შეიცავს გულისთვის, ნაღველისთვის და ასე შემდეგ არ შეიძლება. როგორი ყურადღებიანი ხართ, ან ისეთ განსხვავებულიც. მოუწონ ხარ? კარგი, მაშინ არ გვინდა ყავა, მაშინ. როგორ მოკეთოჩი? რა იყო შეიძლება? აა, არაფერი. რა? არა, არაფერი. ვაიმე, იცი რა მიყვარს ყველაზე მეტად? აი მამაკაცი რომ ზრუნველია და თან ფიტორო უკეთავს რაღაცებს და მე ხო თვითონ იხდის რა თქმა უნდა ხა მე ტრადიციული ოჯახიდან და სხანაებიდანაც გამოდის ხოლმე და აი გიჟდები ეგეთ და შენ ეგეთი ჩანხარ სხვათა შორის ხა რა მაგარია. აუ ძალიან მომშვიდა რა მე კიდე რაღაცნაირი ამინდია რაღაც მადა დამეკარგა რა ამამინში ჭამის. კარგი გასაოფ ესეთ ამინში მე პირიქით ძალიან მშვიდება ხოლმე და ეხა ესეთი მშიერი ვარ ვერც კი წარმოიდგენ მართლა. კი რა ჩემ ბედა დარიცხება ეს ამინდი ნახერა კიდე რაღაცნაირია. მოდი გავისეირნოთ რა. არა, რა. არა, გარეთ გავიდეთ. არა, რა გარეთ, ძამშია. კარგი, ჯერ წამოთ, ამინდა გარეთ. ერ ამინდა. შენ ხო გიყვარს ჰოლივუდური ფილმები? კი. ხო და ხელი ხელ ჩაკიდებულები რო გავიდეთ, თან ახე წვიმა დაიწყო. არ მინდა, კაცო. რა გინდა ხა ჰოლივუდ ფილმში მასეირნო? არა. გეხვეწები ხა გაჩერდი რა. აი ხო, აისა. დავრეკავ მე, კაი? კაი, მინდა ხო. ყველაფერი კარგად არის, რა იცი? კი, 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 კი. აბა, кай რაღაცებია. ზვიად. ბიჭო, რა შევი? საფულე დამრჩა სახლში რა. ხო და რესტორანში ვარ რა და ბიჭო, ვერ ვიხდი და გეხვეწები ჩამირიცხე რა. არ ხარ ქალაქში შენ? რა ყველანი წახვედით ახლა? თან მარ ლაშას мама გარდა, აი მე кай ბიჭო, არ დაიღალე ამ იუმორით. ხო შედობა გაკ? კი, კი. მინტას ხარ დავძახებდი. თან შეუკვეთოთ რაღაცა. მინტას? ხა. მინი დავძახე, თუ ვერ ვძახე, მე დავძახებ, რა გჭირს? უკაცრავად. ბიჭო, ხმა მაღლა, ცოტა დავძახე, რომ მოვიდეს ამ შია. არა, რა გეხოწები რა ვიყოთ რა. იყოს რა მიმტანი იქით, კაცო, მე შენი ძქერით ვტკმები. და ჭამის დროს რომ დატკბე ჩემი ძქერით არ გინდა, თან ისე რალამაზად ვჭამ. აა, მართლა? კი, ძალიან გინდა განახო. არა, მირჩენია წარმოსახვაში. გეყოფო. აი ერთა. გამარჯობა. გამარჯობა. ა მოგწა ჩვენი ინტერიერი? ძალიან მომწონს და მენიუ ხო საერთოდ გასაოცარია. ძალიან მიხარია, რას მეერთებათ? ა მოდი სტარტერით დავიწყებ. მე და მთავარ კერძზე მე გადავა. ცოტა ხანში თან ამარჩევ რამეს. კი ბატონო. თქვენ? წყალი. ა წყალი რომელი გაზირებული თუ? ჩაულები. იაფიანი. ჩვენ გვაქვს ძალიან გემრიელი სალათები, სხვათაშორის შემიძლია შემოგთავაზოთ ცეზარის სალათა, ბადრიჯანის სალათი, ასევე ცეზარი, ასევე ბერძნული სალათი. აუ, ბადრიჯანი მინდა, გიჟდები. ნიკოსშია. კი, ავიდა. აუ, ის უკაცრავად რა. მე კაფეში არ მიყვარს სალათის ჭამა და სახლში რო წავიღო სალათი და იქ შევჭამო და არ შეიძლება მომიტანო. არა, ხუმრობთ? კი, მე მგონი ისეთი მომდი. კარგი, მაშინ იცით რა ვქნათ?
მაშინ აქ შევჭამ სალათს. და სახლში რო ტერმინალი მომიტანოს და იქ გადავიხადო. არა, არა. კარგი დაქტორ, ხო ან ხუმრობს ალბათ. კი, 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 ხუმრობს. იგივე მოუტანეთ რა. კარგით. ცებია. მომისმენ. რა გჭირს? სადა გამართა? რა, მართლა რა ხდება ამიტომ? რა პრობლემა გაქვს დაგეხმარო? არა, ვერ მიხვდებიში. რას ვერ მიხვდები, მითხარი? არა, შენ ვერ მიხვდები. აი მართლა საფულე ხوار დაგჭა, არ გავაგიჭო, წაღა გავიგერობებდა. აი დაუშვა დამრჩა, მე რას იზავ რა, გადაიხდი შენ? აი მე ხადავები. ანუ მეცინება უკვე მას რაღაცაზე, ანუ არც გაბედრო, მე გადავიხადო რამე აქე ხო, ნუ ხურა. რატო? რა რატო? ტრადიციულად ხო შევარ განსორტელი და მე ეგეთებს არ ვანიჩო, ძალიან დიდი ბოდიში. ტრადიციები. რა თქვენ? არაფერი მიყვარს შენი ტრადიციები. ხო, კაი. კარგი, ერთს დავრეკავ მე რა. კაი, მალე მოდი, რა რა გჭირს? ზვირა რაკენი, მიჩალი ჩე რა მე. მადლობა. ბოლომდე ჯამე. კიდე ვერაფერი ბიჭო? გაჩიკეთ. რა? აუ გააჭო. ხო კარგად ხარ? კი, კარგად ხარ. გემრიელი სიამაყე. როგორია, ბატონო? ძალიან გემრიელი. აა სოჩ, აუ, დავამატოთ რა კიდე, არ მეყოფა. არა, არ დავამატოთ. რატო? არა, ისა. რავი, არ დავამატოთ. აა, კარგი, მაშინ გავიდეთ რა. გავიდეთ. სად? და სად? ბატონო გავიდეთ. არა, ვიყოთ რა ცოტა ხანი რა. აქ რაღა გვინდა, აბა. და ჩემო მითხრა რომ არ დატოვოთ, თებში არასდროსო მოსაპრიალებელი ხარ, მაგრამ ინჯი ცოლი გეყოლებაო და. აი, მე გეხვაწები, წავიდეთ რა, კინოში მაინც არ დავაგვიანოთ. თორდა ის. არა, კაია, პირიქით, მინდა რომ დავაგვიანოთ კინოში. და თუნა რა გჭირს? ანუ რაღაც პრობლემა გაქვს და მითხარი იქნებ გეხმარები. რა ვიცი რა. მომისმენ, მართლა საფულო ხوار დაწა, არ გამაგიჟა. ხო. კარგი, არა უშავს, მე გადავიხდი რა, ეხლა მაგის და ტრადიციები. კარგი, რა ტრადიციები, გეხუმრე ბიჭო, მართლა ხوار, ანუ არა, არა პრობლემა, გადავიხდი. ხო. აურე კარგია. რა? არ წამომიღია საფულო, დამოვიწყდა. ან თან მეგონა რომ შენ გადაიხდიდი ეხლა და ამე აღარ წამომიღე, არ დამაკ ხოლმე. ლალალა, ძალიან დიდი ხანია გაკვირდებით, ისე შორიდან როიცოდეთ. მერე, ჩემო ლამაზებო. მოდი ეს შენ გამომართვი, ჩემო ძვირფასო. არა, იყოს. ეს შენ გამომართვი. ულამაზესი წისაფრებია. ფეხზე წამოხდით ორივე. გაიკეთეთ წისაფრები. ხელები აიკაპიცეთ და ჩვენი ულამაზესი თეფშები გელოდება სამზარეულოში. მეურია. ძალიან ბევრია. თან კი მარტო დარეცხოთ. უნდა დააპრიალოთ კიდეც. და აქეთ იქით ყველაფერი უნდა დაალაგოთ. თავი რატომ არ დაგჭათ? თავი. ესეც ერთი უხარისხო ხუმრობა ჩემგან. დაბძანდით. წავედი, წავედი. გიდო თუნა. თეფშები დაბრეცხოთ, დამბძანდით. რაც უფრო ასაკშია ადამიანი, უფრო დიდია შანსი მეხსიერებასთან გარკვეული პრობლემები შეექმნას, მაგრამ არის შემთხვევები, როცა მეხსიერების პრობლემებს საერთოდ არ ჭირდება ასაკი. ამისთვის წინა დღით ალკოჰოლის მიღება სრულიად საკმარისია. წარმოიდგინეთ, როგორი რთულია, როცა წინა დღით დალიე, მეორე დღეს იღვიძებ და ვერაფერს იხსენებ. მეტიც, ვერ ცნობ შენს გვერდით ყოფ ბიჭს. მაშასე, გოგოს ჰენგოვერი. თავი მისკდება მერთო. აი მე. ბევრი დავლიე ვითო? ბევრი დავლიე. მოიცა. ბევრი დავლიე. ესე იგი, გავიხსენო ყველაფერი როგორ იყო. ბარში წავედით მე და ნინუცა. მე ბართან მივედი. ერთი დავლიეთ. აი მე, აი მე. ერთი დავლიეთ, მეორე დავლიეთ, მე აღარაფერი აღარ მახსოვს. ვაიმე, რამდენი დავლიე. ვაიმე. ღმერთო, რა არის? მაგრამ მეორე დამილევია. ხოჩახშერულა? ეს გამოიცანო. მაგრამ სხვა რო აღარაფერი მახსოვს. ვაიმე. ვაიმე. აი, ხა მაგარ შარში ხარ. ვაიმე, ანა.
Ninusa. Satkhar. Ras samsakhulshi khar, gogo, ra dros samsakhuria. Kushi zhan bevri davliet, kho ashkarat. Vigatsa tipitsevs chems gverdit satulshi, ram randomi davliet kekhvetsebi. Oime, ra ra zodiako meravitsi, ami zodiako sarut arvitsi vina da arvitsnob. Ra moxta momiqevi kekhvetsebi. Outavi maskadeba. Adre tsakhvedi? Gogo, ra adre tsakhvedi, kho itsi ra usval, chemi marto datoveba, ar sheidzleba. Ar gakhsos anu araperi. Kai gtamanebi tavira. Гаэтриеш, демоноше акеда. არ მომეკარო, გაიწე, გაქრი. არ გეკარები, კაცო, არ გეკარები. დავი გამანებე. ვაიმე, დედა, არ გეკდამშვიდდი? წყალი დალიე? არაფერს დაგიშავებ, კაცო, წყალი დალიე. დალიე წყალი? წყალია. დამშვიდდი? ღრმადი სუნთქე? ვაიმე. რა გინდა შენ? რა გინდა მითხარი? არაფერი არ მინდა, ვიხარ, უბრალოდ მითხარი. ვინ ვარ? ეხა მეკითხები ვინ ვარ? გუშინ რომ მანქანაში ჩამტენე, მაშინ გეკითხა. მანქანაში ჩაკტენე? მე ჩაკტენე მანქანაში? ხო, შენ ჩამტენე მანქანაში. მე რა ხილა კაცი ხარ? წინა აღდეგობა ვერ გამიწიე? ნუ ახლა მე რთული პერიოდი მაქვს, შეყვარებულს დავშორდი და მეთქი აი გავყვევი რა. მაგრამ რა ვიცოდი შენ არ დემონთან თუ მოვდიოდი? მომისმინე ხა მე არ ვიცი სიმფრალეში რა დავაშავე, მაგრამ ანუ მე არ ყოფილა, ანუ თეორიულად კი მე ვიყავი, მაგრამ ანუ თვალი მე ვიყავი, ხვდები? ანუ ეხა ფხიზელი მე გელაპარაკები. ანუ მე არაფერი არ მახსოვს, მუში რა მოხდა და გეხვეწები. მომიყევი ხო ჩუმად ანკთხო, იმიტომ რომ თავი მისკდება, ხო? მოიცა საერთოდ არაფერი არ გახსოვს? არ მახსოვს არაფერი. DJ-ს რო აგინე, ეგეც არ გახსოვს? რა ვქენი? DJ-ს რო აგინე. DJ-ს რატო აგინე, კაცო? რატო აგინე და შენი ყოფილი შეყვარებული იყო კასპელი, ეს DJ-ის კასპელი აღმოჩნდა და ეს ორი ფაქტი გააკავშირე ერთმანეთთან და მაგა უმოწყალოდ აგინე DJ-ს. მე მაგიდაზე ახტი. წარმოსახვით გიტარას უკრავდი ესე. და გადმოხტი მაგიდიდან, დაეცი, წამოდექი. მე დამინახე მე ბარის გასასვლელთან, მოირბინე ჩემთან და შენ ჩემთან მოდიხარო. და ამომიყვანე მანქანით სახლში. ანუ ეხა ძალიან ბევრი კითხვა გამიჩნდა რა. ამ საუკეთესო კლუბის DJ კასპელი რატო იყო? და მეორე, მანქანა საერთოდ არ ყავს, ეგ კი არა, ტარება არ ვისი და რანაირად წამოგიყვანდი. აი ვიცი. საუკეთესო კლუბი რა არის ის? პატარა კლუბია, კასპთაუნი. ფილის ქვემოთ არის. აი მე საერთოდ სხვა კლუბში დავიწყე დალევა და მან როგორ მოხვდი საერთოდ? ماشي, რა ვიცი. აი მომიყევი, მერე რა მოხდა? მერე სახში რომ წამოგიყვანე, მერე რა მოხდა? აი ეგ მომიყევი. სახში, სახში რომ წამოვედით, სვანაირი იყავი. რო სვანაირად ხიქსეოდი, ნარი გახდი, რომანტიკული მუსიკა ჩართე, ვინო გავხსენით. ცეკვავდით და ცეკვის დროს უცებ მოგვერდი გამიკეთე და ბეჭებით დამახეთქე მიწას. აი. ხო და მერე სამშობლოს ცინთაზე დავყავდი ბავშვობაში და ამბობდი მაგას. მერე ამ დროს პანიკა დამეწყო, მე მივხვდი ის იყავი. კარებისკენ გავიქეცი. კარების გახსნაცადე და შენ გასაღები ჩაკეტე და გასაღები გადაყლაპე. ე, გასაღები გადაყლაპე. კი და მერე შემომატყი ერთხელ კიდე. მე ამდენი რამე თუ დაგიშავე 112-ში ვერ დარეკე? 112-ში დარეკო ძადე. მე ტელეფონი წამართვი და მიკროტალღური გომელში ჩადე და ჩართე. ეხა მე ტელეფონი აღარ მაქვს, შენ მიკროტალღური გომელი. კაი, გიყიდი ხო? სექსი არ გქონდა? მოშა აფი არ გახსოვს? არ მახსოვს, თქო მითხარი. შვიდი ჯერ რო ქონე, არ გახსოვს? კაი, ეხა სიმართლე თქვი. კაი, დავიწყეთ თითქოს, მაგრამ დაგეძინა. ხო და მე არების გატეხვავცადე და ისე გაქცევა, ვერ გავტეხე. ფანგიდანაც ვერ გადავძერი მე ხუთ საათზე ვარ და ამ ნერვიულობაში დამეძინე.
ღმერთო, ბოდი ძალიან გთხოვ, აი ეს ერთიც მაპატიე გთხოვ და მეც მართლა არ ვიზამ, აი გეფიცები აღარ დავლევ არასდროს რა. ელა გული შეაწუხე, თუ სვამ დალიე და შეირგეო, ა? უკვე 55-ით მაძლევ პირობას, თან ერთი მაინც იყო. რამდენი ხართ? დიახ, მე ვარ. თქვენ დაკავებული ბრძანდებით ქონების მითვისებისთვის, ასევე თქვენ დანის მუქარით, ასე ვთქვათ, ახორციელებდით DJ-ზე ძალადობას და აკრევინებდით იმ მუსიკას, რა მუსიკას თქვენ გინდოდათ და ასე იძახდით თუ არ დაუკრავთო, დედებს იმას გიზავთო. ასე რომ თქვენ დაკავებული ხართ და უნდა წამოვყვეთ განყოფილებაში. ხო, ძრა. ბატონო პოლიციელო, მაგან ტელეფონი ჩადო ჩემი მიკროტალღურბუმეში და გაცხადება მინდა რომ დაწერო და დღეისათვის სულ ეს იყო, სანამ დაგემშვიდობებით, შეგახსენებთ, რომ გოგოების კლუბის პარტნიორია ლიდერკარდი. ლიდერკარდი დაიბრუნე 10% ქეშბექი ნებისმიერი გადახდისას. გოგოების კლუბი გემშვიდობებად ზუსტად 1 კვირით. მანამდე კი გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი შაბათ შოუ ჯგუფი და დაელოდეთ სიახლეებს. დროებით. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკარდი.